მთავარი კითხვა ფორმულირებული იყო შესავალში ამ კონკრეტულ მომენტს როგორ შეაფასებდით? ერთის მხრივ იყო გარკვეული დინამიკა, რომელიც 26 მაისის თარიღის აღნიშვნას ოპოზიციურ კონტექსტში უკავშირდებოდა ალიანსის ორგანიზებით და მეორეს მხრივ სახელმწიფო დეპარტამენტის ვიზიტი და მისი შედეგი, რომელიც აისახა ამ განცხადების შინაარსში. დარწმუნებული ვარ, თქვენ დეტალურად გაეცნობოდით, ქონდათ თუ არა შესაძლებლობა სახელმწიფო დეპარტამენტის ამ შეხვედრებში თქვენ პარტიასაც მიეღო მონაწილეობა, რა შთაბეჭდილება? მადლობა მოწვევისთვის და ამ კითხვისთვის. მე ზოგადად ქართულ საზოგადოებას ვურჩევდი, რომ დიდ მნიშვნელობას ნუ მიანიჭებდა ამ განცხადებას, იმიტომ რომ მაინც და მაინც არავის არ უნდოდა იქიდან ვინმეს რამე გაეგო, თორე ვინმეს რო რამის გაგება იქიდან დომოდა, ამას ხო უფრო გასაგებად იტყოდნენ. ასევე რაც შეეხება ჩვენს იქ ყოფნას, ანუ ჩვენ ერთი უცნაურობის მსხვერპლი ვართ ზოგადად, რაღაცნაირად ჩვენ ვიცით რომ იცით და სულ ამას ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ ვართ ყველაზე პროამერიკული პარტია, იმ გაგებით რომ რასაც ჩვენ ვითხოვთ, საბოლოო ჯამში ის ამერიკულ ტრადიციულ კონსერვატიულ ღირებულებას ეფუძნება და იქიდან იღებს სათავეს იმ ფორმით, რა ფორმითაც მას ჩვენ ფაქტობრივად ვითხოვთ. მაგრამ პარალელურ რეჟიმში ჩვენ ვხედავთ, რომ ოპოზიციის სახელით ამერიკის საელჩოში და მათ შორის ასეთ ტიპის მიღებაზე გამოდის ხალხი, რომელიც ღიად იცის ყველამ რომ მოსყიდულია. თვითონაც აღიარებს ბატონი გვარამია 40 მილიონის ამბავს და ხალხი მისი თანაპარტიელები და ასე შემდეგ, რომელიც უბრალოდ საყოველთაოდ ცნობილი ფაქტია საქართველოში, რომ წინა მოწვევის პარლამენტში თუ წინა არჩევნებზე ქოცების თამაშს თამაშობდნენ. მთელი ოპოზიცია გადააგდეს საბოლოო ჯამში. ის რასაც ახლა ამერიკელები თვითონ მოგვიწოდებს საელჩო ამ ნაწილში, რომ ინსტიტუციები უნდა გამოიყენოთ და დემოკრატია ამაზეც დგას მათ შორის და ასე შემდეგ. იმის დანგრევაში კონკრეტულად ადამიანები თვითონ არიან მონაწილეები. პასუხს არ აგებენ იმაზე, საჯაროდ არსებულ პრეტენზიაზე, უფრო სწორად ადასტურებენ, ოღონდ დაივიწყეთ 40 მილიონიო. გეყოთო ძალაო ეს ყველაფერი დაივიწყოთო და ასეთი ხალხი მთელი საზოგადოების წინაშე მოწვეულია როგორც ოპოზიციონერი. და ეს მრავლდება იმითი, რომ ჩვენ იმიტომ არა ვართ მაგალითად რა, ოფიციალური განმარტება მისი არის ის, რომ ბარიერ-გადალახული პარტიები მოვიწვიეთ. და ბარიერ-გადალახული პარტიები რა შუაშია, ის პარტიები იმ შემადგენლობით არც არსებობენ, დაშლილები არიან, ის პარტია არარსებული პარტიებია მოწვეული სინამდვილეში. და ახლა მაგალითები შემიძლია მოვიყვანოთ, რომელიც სხვა იმ დროს ერთი პარტია იყო, მერე დაიშალნენ, დღეს სხვა პარტია არიან და შენ კიდე ამბობ ბარიერ-გადალახული პარტიაო, თანო გაყალბებული არჩევნებიო და ჩვენ და თან ასევე საქართველოში მოგეხსენებათ ელჩი არ გვყავს და ჩვენ რაღაცნაირად აი უკმაყოფილო ვართ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკით, რომ ასეთი ტიპის ურთიერთობა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამ შემთხვევაში თქვენი უკმაყოფილება როგორც ვფიქრობ, თავად შეერთებული შტატების საელჩოს მიმართაც არის გარკვეული. როგორ შეიძლება ელჩი არ ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ხა მე როდესაც ქართულ ხალხს ველაპარაკები, მათ ველაპარაკები როგორც ნებისმიერი ქვეყნის თანასწორებს, ნებისმიერ ადამიანის თანასწორებს, სანამ რამეს გავიგებ მათზე, ხო? და რატომ უნდა ველაპარაკო ვიღაცას არათანასწორად? და მე რაღაცნაირად მართლა უკმაყოფილო ვარ იმით, რომ ამერიკას საქართველოში ელჩი არ ყავს. ზოგადად ეს ვფიქრობ, რომ ჩვენმა მთავრობამ, დღევანდელმა საქართველომ, დღევანდელი მოქმედი შემადგენლობით, როგორც ჩვენ დავაკომპლექტეთ, რა სიტუაციაც ჩვენ მივიღეთ, გინდა სახელმწიფო, გინდა ოპოზიციური, გინდა მათი თანაფარდობით, ზოგადად ვერ დავიმსახურეთ როგორც ჩანს სერიოზული ყურადღება. იმდენად სერიოზული ყურადღება, რომ მართლა ამერიკელების სახელით მოწყობილ ღონისძიებებზე ოპოზიციონერი ვერ გაურჩევიათ მოსყიდულისგან. ნუ და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს ხო მათი პრეროგატივა არ არის, არის გარკვეული კონკრეტული კრიტერიუმები, მათ შორის საარჩევნო შედეგები და ბევრი სხვა. არა, მე ვფიქრობ, რომ აი ნახეთ მე რატო ვამბობ ამას გიორგი, ჩვენ სულ ზედმეტ მნიშვნელობას და თამაშის წესებს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორების, მით უმეტეს ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც ერთადერთია სამყაროში, ვის იმედიც შეიძლება ქონდეს. მასთან ურთიერთობა, მასთან მეგობრობა მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ხო ფაქტია ვხვდებით, როდესაც ვიღაცა შენი პარტნიორი მეგობარი შეცდომას უშვებს და შენ ხო ვალდებული ხარ რომ მან არ დაუშვას მეტი შეცდომა, წარმატებას მიაღწიოს რაღაცაში პირობითად, გამოუვიდეს ურთიერთობა შენს ქვეყანასთან, შენს საზოგადოებასთან, შენ ხო მას სწორი რჩევები უნდა მიცე. ხო და სწორი რჩევები არის ის, რომ ჩემი აზრით უფრო სერიოზულად უნდა იქნას შესწავლილი გარემოებები, ეს ხო ფაქტია. რჩევების ეს ჩამონაწერი მივიღეთ. როგორც ხელისუფლებასთან მიმართებაში, განსაკუთრებული აქცენტია იმაზე, რომ სტაბილური პარტნიორი რო იყოს ქვეყანა ამისთვის, მითითებულია დაახლოებით რაა გასაკეთებელი და მათ შორის ის, რომ. პოლიტიკური ინსტიტუტებს ჩართულობის ხარისხი უნდა იყოს ოპოზიციის და წარმომადგენლობა უნდა იყოს და დემოკრატია უნდა იყოს და ასე შემდეგ. მაგრამ იქ ეხა არ წერია კონკრეტულად ეს გააკეთეთ, ის გააკეთეთ, ეს გააკეთეთ. აი თქვენ თვითონ მიხედეთო. საბოლოო ჯამში ხო ეს არის მოკლედ. აი ხო, ამის კითხვა მინდა. თქვენ ესე წაიკითხეთ, რომ თქვენ თავს თქვენ თვითონ მიხედეთ თუ ჩვენც ვართ მზად უფრო სწორედ აი ამის მიხედვას რო დაიწყებთ და რაღაც ნაბიჯებს რო გადადგავთ, იმიტომ რომ ბოლოში ეგ წერია იმ წერილში, რომ ჩვენ ველით ნაბიჯების გადადგმას საქართველოს მთავრობის მხრიდან, რომ დავინახოთ ეს ცნობილი სტანდარტული სახელმწიფო დეპარტამენტის პასუხიც იყო, რომელსაც ლამით ყოველ თვე ვიმეორებდით ხოლმე, როცა შეკითხვას ვაგზავნიდით, რომ საქართველოს მთავრობისთვის ცნობილია ის, რასაც ჩვენ ველით და გვსურს დავინახოთ სერიოზული მიდგომა და მზაობა ამისთვის და აბა გადადგით ნაბიჯები. აი ამ სახელმწიფო დეპარტამენტის ამ დელეგაციის ვიზიტი ამ შემადგენლობით და უკვე ასეთი განცხადება ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესი კიდევ უფრო მეტი სერიოზულობისკენ წავიდა და რაღაცა დრო არის მიცემული თუნდაც საქართველოს მთავრობისთვის, რომ რაღაც ნაბიჯები გადადგან. თუ ეს არის აი ზოგადი სურვილები? მე ესე უყურებ ამ ისტორიას, მე ესე უყურებ ისტორიას. არსებობს ჩემი ბიზნეს ინტერესები, ჩემი ინტერესები არსებობს. მე მჭირდება სტაბილური გარემო. თქვენ როგორც იქცევით ოპოზიციასთან და როგორც თქვენ იქცევით მეორე მხარე, რომ ინსტიტუციებს არ ცნობ და რაღაცა შვებით, ჩემს ბიზნეს ინტერესებს და სტაბილურობას უშლის ხელს. მე მინდა დავინახო სტაბილური გარემო ჩემი ინტერესებისთვის. ამ სტაბილური და რაღაცეებისთვის კიდე და ამ სტაბილური გარემოსთვის აი ეს უნდა გააკეთოთ, მე ამას გირჩევდით. მაგრამ ჩვენს გასაკეთებელ საქმეს ზოგადად ჩემი აზრით არავინ არ გააკეთებს. და მე ამიტომ ვფიქრობ, რომ პრობლემა ამერიკელ ხალხში ვერ იქნება. ამერიკელ ხალხს უნდა რომ სტაბილური გარემო ქონდეს თავისი ინტერესებისთვის, შენთანაც იმეგობროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ქვეყანა კარგი რო იყოს. ეს ჩვენ უნდა გვინდოდეს. და ჩვენ ამას როგორც კი ვაბრალებთ, რომ თითქოს ტრამპი უნდა ზრუნავდეს, ან ნებისმიერი ვინმე უნდა ზრუნავდეს საქართველოში, იმაზე რომ მთავრობამ ზედმეტი უფლებამოსილება არ წაიღოს და ეს არ არის ქართული ხალხის გადასაწყვეტი, მე ამას ცოტა გულუბრყვილოს უყურებ და არ მინდა ამასთან ზედმეტი დამოკიდებულება მქონდეს, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ ქვეყნის ბედი ზოგადად ამ ქვეყანაში წყდება და მაგრამ ის მესიჯიც, რომ ჩემ ბიზნეს ინტერესებს, ამერიკას თავის ბიზნეს ინტერესები გააჩნია და ეს მნიშვნელოვანია, მე მგონი აქედან ყველა მოიკითხავდა. ეს არის ეს წერილი და ჩვენ ახლა გვინდა ვთქვათ, რომ ამ წერილის გამო ქართულ ოცნებას დაერხა. ისინი უკვე всё რაღაცა დაუთმობენ ოპოზიციას, ამას იზამენ, იმას იზამენ. ეს არ წერია, ჩემი აზრით. წერია, რომ სტაბილური გარემო მჭირდება. ოპოზიციონერების დევნას და ასე შემდეგ და ის რო არ არსებობს და რაღაცა ესეც არ არის კარგი, ესეც არ მჭირდება. ანუ ამ კონტექსტიდან შევხედოთ ამ ისტორიას და არა ვთქვათ იმიდან, რომ თითქოს სამყარო იწყება საქართველოდან, ისე უყურებთ ჩვენ და ჩვენს ირგვლივ მოძრაობს მთელი ამერიკის პოლიტიკა და ასე შემდეგ. ჩემი პრეტენზია ხო მაგით დაიწყო, რომ საკმარისად არ ჩანვართ არსად, რომ ჩვენით კი არათუ ჩვენით არ იწყება, ჩვენ ელჩიც არა გვყავს ჯერჯერობით. და რაღაცნაირად ინფორმაციების რო როგორც გროვდება პირობითად, როგორც შეიძლება ქართველი თანამშრომლები არიან თუ ვიღაცები არიან, არასწორად გროვდება და საქართველოს შესახებ ისეთი ინფორმაცია არ მიდის. მე ხო იმას ვერ დავიჯერებ, რომ CIA-მ არ იცის ვინ არის ამ ქვეყანაში და 40 მილიონის ამბავი არ იცის და ჩემგან გაიგებს ამას დღეს პირველად. მაგრამ მე ვხედავ იმდენად დაბალ ინტერესს, რომ ამის ამ ცოდნის პრაქტიკული რეალიზაცია, განსხეულება რაღაც დონეზე მოხდეს, იმდენად დაბალია, რომ ასე არაფერი არ გამოვა, ამიტომ ჩვენ თავს უნდა მივხედოთ. მე ამ მიმჯერა. თავად ქართულ ოცნებას მაინც აქვს გარკვეულწილად ტაქტიკა შეცვლილი. მაგალითად, თქვენ გუშინ მონაწილეობას ღებულობდით სატელევიზიო დებატებში ერთ-ერთ არხზე, სადაც კახი კალაძე მოვიდა და მონაწილეობდა თქვენთან პოლემიკაში, რისი დაშვებაც და შესაძლებლობაც, წლების განმავლობაში უბრალოდ არ იყო. ვერ ვიტყვი, რომ ისინი ძალიან დამაჯერებლად გამოიყურებოდნენ, ხო? ანუ მათ იციან, რომ მომგებიან პოზიციაში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით ღია ეთერში ვერ იქნებიან, ხო? ეხლა დამონტაჟებულ სიუჟეტებში ამის კეთება მათი ხელობა არის. ამის პარალელურად აკეთებენ რაღაცეებსაც, მაგალითად, რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობის ბრალდებით დააკავეს უკვე მეორე პირი ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში. ამის პარალელურად იღებენ გადაწყვეტილებას და ასევე საქმე გახსნეს, რომელიც უკავშირდებოდა შეერთებულ შტატებში საზღვრის გადაკვეთასთან დაკავშირებულ თაღლითობას, რომელშიც საქართველოს მოქალაქეები იყვნენ ჩართულები და ეს საელჩომ სამადლობელი წერილი გამოაქვეყნა დღეს საღამოს. ანუ ისინი რაღაცა ჩამონათვალს ამზადებენ იმისთვის, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი იქნება თუ ისთანაც კომუნიკაცია იქნება და აი სალაპარაკო იყოს გარკვეულწილად, რომ აი ჩვენ ამას ვაკეთებთ ურთიერთობების აღსადგენად, სიტუაციის გადასატვირთად, სუფთა ფურცლიდან თანამშრომლობის დასაწყებად. რას უნდა აკეთებდეს ამის პარალელურად ოპოზიცია? თუ ერთიანად არა ინდივიდუალურად მაინც, რომ ალტერნატიულ პროცესს აჩვენებდეს და მათ შორის ხელისუფლების ამ მცდელობებს მეორე და მეათე ხარისხოვან მანიპულაციური თემებით შეიყვანო შეცდომაში, თუნდაც შეერთებული შტატების ხელმძღვანელობა თუ CIA-ს ეფექტურად და სწორად არ მუშაობს. იმიტომ რომ ამის მაგალითებიც ბევრი ქონია მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, ხო? შეცდომები ყველას მოხდება. ხო, მათ დამოკიდებულება ჩვენ ვერ გვექნება ისეთი 100%-იანად სარწმუნო, რომ მათი დამოკიდებულება საქართველოსთან მიმართებაში უფრო ჩვენთვის საინტერესო კალაპოტში ჩადგეს და ქვეყნის შიგნითაც ხალხს გაუჩნდეს რაღაც პერსპექტივა და იმედი, რომ აი ამ მოჯადოებული წრიდან, რომელშიც ეხლა ყველანი ვართ და სრულიად გაუგებარია, არ ვიცით 28 წელი არის ახალი ორიენტირი, მანამდე რაღაცა ხდება, თუ ხდება, რა პერკეტები და რა ფაქტორები არის, რამაც შეიძლება გავლენა მოახდინოს თუნდაც ბიძინა ივანიშვილზე. ამაზე ცხადია ფიქრობთ პარტიაში. არ დაგისვამთ ამ კითხვაც სხვა პარტიებთან თუ გაქვთ ამაზე კონსულტაციები, თქო, იმიტომ რომ ვიცი რომ ამ ნაწილში აქტიური კომუნიკაცია არ მიმდინარეობს თქვენ შორის, მაგრამ თქვენი პარტიის კუთხით როგორ შეხედავდით ამ პრობლემებს? პირველი ოპოზიციამ რაც უნდა გააკეთოს, ჩვენ ამას სულ ვამბობდით და ზოგადად არაფერი არ შეიცვლება. ეს სულ სანამ ამას არ მოაგვარებ, მანამდე არაფერი სხვა არ იქნება გასაკეთებელი. ის არის რომ თქვას რა უნდა. რაში უშლის ბიძინა ივანიშვილი ხელს? ქართული ოცნება რაში უშლის ხელს? თვითონ რას გააკეთებდა? იმიტომ რომ ხალხს როცა ეუბნები რომ აბა არ მინდა ბიძინა რუსი, ესა ისა რაღაცა, ხალხი ეუბნება აბა რა? და აბა რაზე უნდა არსებობდეს პასუხი? მე შეიძლება მქონდეს ამ კითხვაზე პასუხი, მაგრამ ჩემი პასუხი არ არის საკმარისი. ეს პასუხი უნდა იყოს ისეთი ძალების მიერ ორგანიზებული, რომელსაც გამარჯვების შანსი გააჩნიათ. და საზოგადოება აირჩევს. ცხოვრების წესი ხო იცით როგორიც არის? ქართული ოცნების ცხოვრების წესი. შესთავაზოს უკეთესი ცხოვრების წესი საზოგადოებას და ის კი არა სიტყვაზე შენ 1% და 2% გააყალბა საზოგადოებამ. არა, აი როგორც იდეა, როგორც აი დამოუკიდებლობის იდეა როგორც იყო საქართველოში და რაღაც მომენტში ბოლოს როცა კულმინაცია მიაღწია, გასაგები იყო, რომ ის გაიმარჯვებდა რაღაც თვალსაზრისით. აი ესე უნდა იყოს რაღაცა ტიპის იდეა, რომელიც ოპოზიცია რასაც სთავაზობს საზოგადოებას და ეს იდეა უნდა გაიმეოროს ყველამ თავისებურად ახსნას. ამაზე შეიძლება იყოს დისკუსიები, რაღაცები, მაგრამ ჯერ ხო გეგმა არ არსებობს. ხო და გეგმა რო თავი დავანებოთ, აი ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვით. იმაზე შეთანხმებაც კი არ არსებობს, რომ ხალხი არ ვაწვალოთ. მოდით შევთანხმდეთ, აი გირჩს უნდა მარტო ერთადერთი რაღაცა. ხალხი არ აწვალოთ. დაპირებაც ერთადერთი აქვს სიტყვაზე. ჩვენ არ გაწვალებთ ხალხო თუ აგვირჩევთ. შინაარსი რა არის ამის? აი სადაც აი ადამიანების წვალებას რაც ეხება, მთავრობის მიერ ადამიანების წვალებას რაც ეხება, მოდი დავჯდეთ და მაკრატლით შევკვეცოთ ესე იგი. ეს ეხება რეგულაციებს, ჯარიმებს და რეგულაცია, ჯარიმები, ყველაფერი, სადაც სახელმწიფოს და ადამიანების გადაკვეთა არსებობს, რაც რითაც ქართულმა ოცნებამ გაგუდა ეს საზოგადოება. მედია რეგულირებებიდან რო დავიწყოთ, აი უამრავი რო აკრძალულია. მე ახლა მაგალითად ვერ ჩემს გადაცემაში ვერ დავაინტეგრირებ ალკოჰოლური სასმელის რეკლამას, იმიტომ რომ რაღაცა რეგულირებული არის და ცალკე პრობლემა მაქვს ამასთან დაკავშირებით. სპონსორი ვერ გიყოლება და ხო, მილიონი სხვადასხვა თემა. ეს ხო სინამდვილეში თქვენი წვალებისთვის არის მოგონილი. მეტი ხო არაფრის არ მოგონია, თქვენ ხო გესმით, რომ თქვენ რის რეკლამაც არ უნდა გააკეთოთ ახლა აქ საზოგადოებას ის მაინც ის დამოკიდებულება ექნება ალკოჰოლზე, რაც აქვს და ეს ესე მარტივი შესაძლებელი არის. და როცა დაშვებული იყო, მაშინაც არაფერი განსაკუთრებული არ ხდებოდა. ეს ბეთებზე, მილიონ სხვადასხვა თემაზე, რითაც თქვენ გაწუხებენ, გაწვალებენ. ესე არის სხვადასხვა სფეროს, ექიმებს სხვანაირად აწვალებენ, არქიტექტორებს სხვანაირად აწვალებენ, იურისტებს სხვანაირად აწვალებენ, ვიღაცას სხვანაირად აწვალებენ და აი ჩვენ გვინდა რომ ოპოზიცია შემოგვიერთდეს, აი ერთადერთ რამეში ებრძოლეთ კაცო ბიძინა რუსულ რეჟიმს, რაც გინდა ქენით, ოღონდ მოდი მანამდე შევთანხმდეთ იმაზე, რომ ხალხს ნუ აწვალებთ. და თუ ამაზე აი ნაცმოძრაობა მაგალითად რით იყო ცნობილი, თვითონ რო რაღაცა სიგიჟებს რო იძახიან როგორც დადებით თვისებებს. სინამდვილეში ხო ბენდუქიძის რეფორმებით იყო და როგორ შეიძლება შეფასდეს ბენდუქიძის რეფორმა თუ არა ხალხის წვალებაზე უარის თქმა. 1000 ლიცენზია რო იყო და 150 რო დარჩა, იმდენივე ნებართვა და ასევე მაგდენი რო დარჩა. 80% რაღაც შეიცვალა, რომ საბუთი აღარ გჭირდებოდა, მთავრობასთან ურთიერთობა არ გჭირდებოდა. ხო და მოდი მსგავსი რაღაცა მოვიფიქროთ და შევპირდეთ ხალხს, რომ ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, როგორც არ უნდა გადავნაწილდეთ, წვალებას დავამთავრებთ. თორე აი გუშინდელი დებატი თქვენ რაც ახსენეთ, სინამდვილეში მთელი პრეტენზია რაც არსებობს თბილისის მერის მიმართ საქართველოს მოსახლეობის მანქანის მძღოლების იქნება ეს თუ ფეხით მოსიარულების, ხო რომ ნუ გვაწვალებთ, ხო ეს არის? და ამ გამოწვევაზეა საპასუხო და ხო რავი ის მართლა იმაში რა ქვია 26 მაისის ლოდინი სამი თვე არაფრის კეთებისთვის. ახლა რაღაცა შემოდგომაზე ვიზამთო რეგიონში სადღაც თავიანთ ხუთ მომხრესთან შეხვედრა. ეს რა შუაშია? იმასთან რომ ხალხს მართლა რაღაც უნდა შეპირდე. და ის შეპირდე რისი გამკეთებელიც ხარ. ხო და მოდი მთავარია საკუთარ ამბიციებზე თქვა უარი, რომ ხალხის წვალება არ გინდა და ეს დაპირება შესრულებულია. ამიტომ არის ადვილი მისი რაღაც თვალსაზრისით აღსრულება. და ადამიანების დაგიჯერებენ, როგორც ნუ დამაჯერებლად უნდა თქვას ახლა, როგორც ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკოსები საუბრობს, ის არ არის დამაჯერებელი ამისთვის. იაგო, აი თქვენ ახსენეთ მაგალითად რეგიონებში შეხვედრა. არა რაღაცა კონკრეტული აქციის ფარგლებში, მაგრამ პოლიტიკური პარტიების მშენებლობისთვის საკუთარი ამომრჩევლის ცოდნა, მასთან კომუნიკაცია და ახალი ამომრჩევლების მომხრობა მუშაობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის. აი თქვენს ორგანიზაციას გირს, რა სპეციფიური მეთოდები გაქვთ, რომ სიტყვას რეგიონში კი არ იაროთ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკუთარ 15 კაცს ელაპარაკო, არამედ გააფართოვო ის სეგმენტი, რომელიც თქვენს პოლიტიკურ პარტიას აქვს, ამ თემების გარშემო ერთიანდება და ამის გამო გიჭერთ მხარს. და კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამდით არსებული პოლიტიკური სპექტრიდან ამ მოთხოვნების, ამ ღირებულებების კონტექსტში, რომელ სხვა ოპოზიციურ პოლიტიკურ სუბიექტს ხედავთ ისეთს, რომელიც შეიძლებოდა ყოფილიყო პოტენციური თქვენი კოალიციური პარტნიორი დაუშვათ შემდეგ მთავრობაში ან პარლამენტში? ნუ ჩვენ ამ კითხვაზე ძალიან პრიმიტიული ტექნიკური პასუხი გვქონდა, რომ ჩვენ მზად ვიყავით არჩევნების მერე გვეთანამშრომლა ქოცებთანაც და ნაცებთანაც, იმის მიხედვით თუ ვინ უკეთეს პირობას შემოგვთავაზებდა ჩვენი იდეებისთვის. ჩვენი იდეები ამ 9 წელია ვლაპარაკობთ პირობითად და ახლა დღეს ყოველ შემთხვევაში სწრაფად ვერ ავხსნი, რაც არ უნდა იყოს, იდეოლოგია შეიძლება დავასახელო, რაღაცა დავასახელო, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ პარტნიორად მოვიაზრებთ იმ ნებისმიერ ადამიანს და ჩვენთვის არ გააჩნია მნიშვნელობა ჩვენთვის სასურველ საკითხზე მწვანე ღილაკს, ვინ ადამიანი არაწვალოთ კანონს მხარს ვინც დაუჭერს, ადამიანის წვალებაზე უარს, აი ნიკა გვარამია მეთქი, ხო იცით რომ ნიკა გვარამია და ჩემი გემოვნება ძალიან განსხვავებულია ყველაფრით და როგორც მიმაჩნია, მაგრამ ის იზამს ამას, რომ ნებისმიერი სხვა ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც შეიძლება არანაკლებად ოდიოზური იყოს ვიღაცისთვის. ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ გააჩნია, იმიტომ რომ მეცოდინება, რომ ამათ რაღაც კაი საქმე მაინც გამოვგლიჯე. წვალე ერთით ნაკლებია წვალების კანონი მივაღებინე. ხო და ამ გაგებით როგორ გითხრათ, ჩვენი პოლიტიკური თანამოაზრე ადამიანების გათავისუფლების საქმეში ამ წუთას რო გითხრათ რომელიმე პოლიტიკური პარტია მეთქი, მე უნდა გაგისვათ კონტრკითხვა, რომელი გეგულებათ რომ ადამიანის წვალება არ უნდოდეს. აი ის ჩემიანია. თუ ვინმე მეტყვის მოვა ჩემთან და მეტყვის რომ მე არ მინდა ადამიანის წვალება, მე უარს ვამბობ ამ უფლებამოსილებას და ამას უბრუნებ ხალხს, ყველა ჩემიანია რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ ხო, იმიტომ რომ ხა ჯარიმების გაუქმებაზე, რეგულაციების შემცირებაზე ამნისტიაზე, ანუ თქვენ ხო იცით რომ მე ამნისტიაზე რამდენი წინა პარლამენტში რამდენს დავრბოდი და მაშინ მიუხედავად იმისა, რომ უამრავი ხალხი ლაპარაკობდა რომ სასამართლო არ გვივარგა, რაღაცა ადამიანები ზოგი ბევრი ტყუილაზეს ციხეში, ოღონდ ყველა თავისი გემოვნებით ამბობდა ამას და მე როცა საყოველთაო ამნისტიის პროექტი შევიტანე იქ და ვუთხარი რომ მოდი რაღაცა დოზით ყველას მეოთხედი ყველას ჩამოვაკლოთ, მხარი დამიჭირეთ. მე ოპოზიციის მხარდაჭერის მოპოვებაც გამიჭირდა. ყველა ოპოზიციონერს მხარი არ მოუცია, ღიად მებრძოდა იქ ზოგიერთი პარტიები. როდესაც ესეთი ინიციატივა გავიტანეთ. ამიტომ ჩემი აზრით თუ თქვენი კითხვა გრძელი იყო და რაღაცას ვიცი რომ აზრი დავკარგი, შეიძლება ბოლომდე ვერ გიპასუხეთ რაღაცაზე, ხო. პირველი ნაწილი უკავშირდებოდა თქვენს ამომრჩეველთან კომუნიკაციის მეთოდებს. ხო, და რაც შეეხება მე კი აი ეს დამინდოდა მეპასუხა აუცილებლად, ხო. რაც შეეხება ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენი პარტიაც და იდეოლოგიაც მოგეხსენებათ რომ განსხვავებულია. ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენიანებს. ჩვენ არ ვყოფთ არათუ ტერიტორიული ნიშნით, არამედ არც ეთნიკური ნიშნით არ ვყოფთ და უფრო მეტსაც გეტყვით, არ ვყოფთ იმის ნიშნითაც კი, რომელი ქვეყნის მოქალაქეა. ანუ შეიძლება ეს უცნაური იყოს პოლიტიკური პარტიისთვის, მაგრამ ჩვენთვის ისეთივე ქართველები არიან ქართველი ემიგრანტები ამერიკაში, ან სამყაროს ნებისმიერ სხვა წერტილში, ევროპაში, რომ ისინი მიუხედავად იმისა, რომ თავიანთი საჭიროებების გამო ამერიკის მოქალაქეები გახდნენ, თუ გერმანიის, თუ რუსეთის, თუ რომელიცაც გინდა იმ ქვეყნის, თუ ის ადამიანი ქართულად აზროვნებს, ქართულ პოლიტიკურ სივრცეში უნდა მონაწილეობა, უნდა რომ თავისი აზრი საქართველოზე გამოხატოს და ქართველია, ჩვენ მათ არ ვყოფთ, რომ ეს ხალხი არა როგორც რო აუკრძალეს ხმის უფლება ემიგრანტებს ქართულმა ოცნებამ, ხო? ჩვენ ხო თუნდაც აი ამ მოტივით ვიძახდით, რომ გიჟები ხო არა ხართ, როგორ შეიძლება ქართველ კაცს ქართველობა აუკრძალო. ესეთი ტიპის რაღაცას იგიჟე, როგორ შეიძლება თავში აზრად მოგივიდეს. და ამიტომ ჩვენ სულ ვუკავშირდებოდით ჩვენს მომხრეებს ელექტრონული საშუალებებით. მე ვიტყოდი, რომ იდეალური ფორმა არ გვაქვს, იმიტომ რომ ნუ როგორ შეიძლებოდა ჩვენ მხოლოდ 62,000 ხმა აგვეღო და როგორ შეიძლებოდა მართლა ის ხალხი იმას ვერ მიმხვდარიყო სინამდვილეში მეორე მხრიდანაც რო ქოცებს აძლევდა სინამდვილეში ხმას და 97 3 რომ მოიგო ბიძინამ. მაგრამ რო ვერ მივწვდით ეფექტურად ფაქტია. ამის მიუხედავად ჩვენ ვეძებთ ხალხს, რომელიც ჩვენით არის დაინტერესებული, რომელსაც უნდა სიმართლის გაგება. რომელიც არ არის ჯიბრის კატეგორიაში, რომ მე შემეჯიბროს, არამედ ერთი რაღაცა უნდა მარტივად, რომ. თანამოქალაქეების წვალება არ ევასება. არ ევასება მთავრობა რო აწვალებს. და თუ ასეთი ხალხი აქეთ მოგვძებნის, ჩვენ შევთანხმდებით ყველაფერზე. გინდა ეს პოლიტიკური იყოს, რაც არ უნდა ცუდი წარსული ქონდეს, თუ დავიჯერებ, რომ გადაიაზრა საკუთარი წარსული და წვალებაზე ხალხის უარს აცხადებს, დიდი სიამოვნებით მივიღებდი და ვეცდებოდი, რომ გამოვასწორო მისი წარსული მასთან ერთად. კარგი.